დავიწყოთ. ასტრიდ ლინდგრენის ბიულერ ბიველი. ბავშვები. სორია, ვინ დაწერა როჯერ ეკროიდის პრელობა? აგათა. სორია, რომელ მოთხრობაში გვხვდება ლამაზისეული? კაცი ადამიანი. სორია, რა ხალხი თვითონ ბრიუს უეინს? ბეტმენი. სორია, ჰომეროსის მიხედვით რომელი სამეფოს მეფეა პრიამოსი? შემდეგი. ტროა, ვინ დაწერა ნატრისხე? ლეონიძე. სორია, პატრიკ როთფუსის ბრძენკაცის? შიში. სორია, ვინ არ უნდა მოუკლა თარპერლის მიხედვით? ჯაფარა. სორია, ბიბლიაში რა ქვია ნოეს უმცროსვას? იაფეთი. სორია, ვის სახლის დაცემა აპოს მოთხრობისა და აშარების? სორია, რომელ ნაწარმოებში ხვდებით პიოტრ პუსტოტას? შემდეგი. ჩაპაევი და სიცარიელე, რომელ წიგში ხვდებით დონ რუმატას? შემდეგი. ძნელი ღმერთობა, სადორი მწერალია დინო ბუცატი? იტალიელი. სორია, რომელ ქალაქში მიმდინარეობს მარტოობის 100 წელიწადს მოქმედება? მაკონდო. სორია, დოლთა რა ქვია შეულკომსის მეგობარ ექიმს? ვოტსონი. სორია, ვის იგმირია დინ მორიარტი? კერვაკი. სორია, რა ენაზე დაიწერა 12 სკამი? რუსულ. სორია, რის უპირატესობაზე მოგვითხრობს ივენჩკოსკი? მარტოსულობის. სორია, რიორდანთანის შვილია პერსი? პასეიდანის. სორია, რამდენი წიგნისგან შედგება მეტროს სერია? 3. სორია, რიონოსკი აკუტაგავის რაციონის? შემდეგი. კარიბჭე, ვის პიესა სევილიელი ძალაკი? შექსპირი. ბომარშე, სადაურ ღმერთებზე გვიანბო ნიუ გეიმანმა? ამერიკელ. სორია, დრო ამოიწურა. და ნატალიმ დააგროვა 18-2 პასუხი. აპლოდისმენტები ნატალის და დაუბრუნდით მეგობრებო სათამაშო ადგილებს, რომ გამოვაცხადოთ საბოლოო ანგარიში.